ჟურნალისტები და სხვადასხვა მედიის წარმომადგენლები მერის მოვალეობის შემსრულებას შეხვდნენ. მათ მერიას კოლეგის თამარ გოიშვილის დახმარებას თხოვეს. მერიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ პირველ ეტაპზე სრულად დააფინანსოს გოიშვილის მკურნალობა. საბოლოო ჯამში მას გერმანიაში ძვირად ღირებული მკურნალობა ესაჭიროება. ეს ის შემთხვევაა, როდესაც ჟურნალისტებმა მოგვმართეს თხოვნით თამარ გოიშვილის დაფინანსების თაობაზე საზღვარგარეთ მისი მკურნალობის მიზნით. ჩვენ ვიმსჯელეთ, განვიხილეთ სამსახურის უფროსთან ერთად ეს საკითხი და ვფიქრობთ, რომ მოხერხდება მისი დაფინანსება მისი სიცოცხლის გადარჩენის მიზნით. ჩვენ ჟურნალისტები გავერთიანდით თამარის მეგობრობის გარშემო და ეს კამპანია როცა დავიწყეთ, ბუნებრივია ჩვენი სახსრებით, ჩვენი ძალებით ვერ შევძლებდით იმ თანხის მოგროვებას, რაც საკმარისია ამ ძვირადღირებული კურსისთვის და მერიისგან მივიღეთ პირობა, რომ მერია ბოლომდე გვერდში დაუდგება თამარს და ეს სიტყვები მართლა ძალიან ძვირფასია ჩვენთვის და ძალიან დიდი მადლობა, რომ გულთან ახლოს მიიტანეს და ასეთი გულისხმიერება გამოიჩინეს. ძალიან დიდია ჩვენი მადლიერება და რაც ძალიან მნიშვნელოვანია თამარ გოიშვილის პრობლემას, როგორიც არ უნდა აღმოჩნდეს დიაგნოზი, თუნდაც შეიცვალოს რამე, მერია ამ შემთხვევაში ბოლომდე გვერდში დაუდგება.